მოგესალმებით კოლეგებო, კორუმი არის შეგვიძლია დავიწყოთ ბიუროს დღევანდელი სხდომა. განსახილველ საკითხებში დაემატა კანონის პროექტი უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ. მეორე მოსმენით საკითხებში ცნობად ვიღებთ მომართვას ინიციატორების კანონპროექტის გამოთხოვასთან დაკავშირებით, რომელიც ეხება ეგრეთ წოდებულ ამერიკულ ფარას თარგმანს და ის გაწეულია. მეორე საკითხი ცნობად ვიღებთ მომართვას, ასე რომ ეს პირველი კანონპროექტიც გაწეული იქნას და მესამე პლენარული წესრიგში ასახული არის მომართვა იურიდიულ საკითხთა კომიტეტის, რომ უცხოური გავლენის გამჭვირვალების შესახებ კანონის პროექტი მეორე მოსმენით საკომიტეტო განხილვის გარეშე პარლამენტის უახლოეს პლენარული წესრიგში იქნა შეტანილი. საკითხების ცნობა დახურულია.